და კიდევ ერთი ძალიან კარგი ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს. კარგი აღარ ქვია უკვე ამას. ჩვენი მეგობარი, ჩვენი გადაცემის მეგობარი, ისრაელის ხშირი სტუმარი, ულამაზესი, უკარგესი, არაჩვეულებრივი უცხოიანესი მქონე. Marta, რანაირი სიკეთის მატარებელი არის. აი ეს სიკეთე სხვათაშორის რომ ღერის პირდაპირ გადამდები არის და რაღაცნაირად გასუნთქებს კარგად. Nika Lomidze, stumrat. Nino Chkheidze. Nino, imi taroke. Nache es chveni sitqvebi aravis. Sinamdileshi tsotati aris chveni sitqvebi, mara zalyan bevri aris im smenelis. Didi adamian. Marta, imi taro me აი რაღაცნაირად ქუჩაში დავდივარ ადამიანებს ხვდები, არ არსებობს რომ სადღაც შენი სიმღერა არ ჟღერდეს, შენზე არ ლაპარაკობდნენ, თუმცა დღეს შენზე არ ვილაპარაკებთ და ისრაელზე ვილაპარაკებთ. ნამდვილად, აი დღეს დღევანდელი, იცი რა არის, რომ მოვდიოთ, ის სიმართლე გითხრა, პირველად ნერვიულობდი, იმიტომ რომ ისეთი თემა მართლაც და ჩემთვის იმდენად სენსიტიური და მტკივნეული ეს თემა, რომ აი მართლა ვფიქრობდი, რომ სიტყვებიც არ მოგს, ანუ არ ვიცი რა უნდა. ხო, რა უნდა თქვა, როგორ გამოხდა მართალი ხარ გეთანხმები. და მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან ხშირად დავდივარ და ჩამოვედი ორი დღით ადრე, აი უკვე 8 დღეა ხო, რაც ესო მიმდინარეობს და სულ ანუ ვერაფერს ვერ ვაკეთებ, სულ არ Telegram არხებზე, საინფორმაციოებზე, სულ კონტაქტზე ვარ ისრაელის ჩემს მეგობრებთან, აი რა ხდება, როგორ ხდება და იმ დღეს აი ვფიქრობდი, რომ იქნება იქ რო ყოფილიყავი, თქო რაღაცა უფრო შემიმსუბუ ხდებოდა, აი ეს, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ მართლა და რაზე ვარ გაოცებული. ჩემ მეგობრებზე, ანუ ხო არიან იქ შვილებით, შვილიშვილებით, პატარა ბავშვებით და წერ თითოეულ მათგანს, რომ აი ბავშვებს არ უშვებთ, აი რა ხდება, არავინ, ანუ ერთი ადამიანიც კი არ მოდის ისრაელიდან. აი ესეთი პატრიოტიზმი ხო, აი რა, აი არ ვიცი, მართლა ვერ წარმომედგინა ამ დროში, იმიტომ რომ როცა საქმე შენ შულს ეხება და შვილიშვილს ცოტა ისეთები ვარ ხოლმე, ხო სენსიტიურები, მაგრამ თან ვერ დამტყუნებ, ვერავის, ეხა სულ გაიქცე ქვეყნიდან, ახლა რა ადამიანი ხარ, ზოგს ისე აქვს, ზოგს ასე შეუძლია. ყველა ოჯახში, ანუ ერთი კაცი არაკლია და ამის მიუხედავად, სოფლიოში ვინც იყვნენ ჩემი მეგობრები, ებრაელები, ამერიკაში იქნება, ევროპაში იქნება, ყველა ოჯახებით ჩავიდა ისრაელში. ჩადი. აი ამ დროს ჩარტერული რეისებით, ანუ კერძო თვითმფრინავით, ყველა ჩავიდა და ყველა არის ისრაელში. და რომ ეკითხები, აი რა თქვა, რა შვებით? მე არ ვიცი ჩემს ქვეყანას როდის და რაში დავჭირდები და მაინც ვიქნები ნებისმიერ საქმეს გავაკეთებ, რომ ჩემ ქვეყანას გამოვადგე. აი ესეთი სიყვარული იციან თავის ქვეყნის ადმინ, მაგრამ არ შემიძლია რაღვიშნო როგორ უყვართ ჩვენი ქვეყანა. თავის ქვეყანა. თავის ქვეყანა და თავის ქვეყანა. თავის ქვეყანა და თავის ქვეყანა, ნამდვილად არასწავებენ. და იმდენი რამე აქ არის სტუმრა თუ იქ არის სტუმრა, არ არსებობს ეხა მათთვის. და იმდენი რამე ვისწავლე ამ ადამიანებს, ნუ თუნდაც ის რო შეიძლება ბავშვი იყოს დაბადებული ისრაელში, იყოს უკვე 18 წლის, მაგრამ სუფთად ლაპარაკობს ქართულად, უნდა გადაიხადოს ქართული ხორცილი და ეს ტრადიციები ხო ძალიან შენარჩუნებულია, როგორც ქართული სიმღერის ასევე ოჯახის ტრადიციები და ოკეი, ძალიან ბევრი რაღაცა არის, მე არავიცი, როგორც ჩემს ოჯახზე ისე ლაპარაკობ ამ ხალხზე, იმიტომ რომ უამრავი მეგობარი მყავს, უფრო მეტი შეიძლება ვიდრე ქართველი და მართლა ძალიან მიჭირს და მიმძიმს ეს მდგომარეობა და მინდა ხნეობა და გამძლეობა და გამარჯვება ბუსო. ხო და რაც ყველაზე ძალიან კარგი იცი და ძალიან კარგი ხარ. რაც ყველაზე კარგად იცი, რაც ყველაზე ძალიან გვიყვარს, მოდი ის გავაკეთოთ ახლა და მიუძღვნათ სიმღერა. ხო, შენს მეგობრებს პირველ რიგში. კი, ქართველი და ებრაელი, ესე ქვია ამ სიმღერას და ხშირად ვასრულებ ხოლმე მათთან, როცა ჩავდივარ და ეხლა ცდები, რომ ექიდან გავამხნევო ამ სიმღერით.